მოგესალმებით ყველას. გადავიდეთ მე-19 თავზე წიგნიდან Grammaire en dialogue niveau intermédiaire. გავაგრძელოთ ჩვენი წინა თავი, სადაც საუბარი იყო შემდეგ თემაზე. პირობითი წარსული და დღევანდელ გაკვეთილში ვნახავთ ამ ფორმის გამოყენებას. როგორც წესი, დავიწყოთ გაკვეთილის დიალოგის კითხვა. Je t'aurais dérangé. შეგაწუხებდი. François. François, როგორც ვთქვით, არის ფრანგული სახელი მამაკაცის და ის ეუბნება თავის დედას. Maman, Deda, pourquoi est-ce que tu es restée toute seule et toute triste hier? Ratom darchi, მთელი ratom darchi სრულიად მარტო და სრულიად ძალიან მოწყენილი გუშინ. როგორც ნახეთ, tu es restée არის პატარა შეხსენება passé composé და ზმნა restée ანუ დარჩენა passé composé-ში უღლება დამხმარე ზმნა ეტრის საშუალებით, ამიტომ არის tu es restée და არა მაგალითად tu as resté. ანუ სწორი ფორმა tu es resté. შემდეგ. Tu aurais dû me téléphoner. შეგიძლიათ ჩემთვის დაგერეკა. Nous serions sortis. გარეთ გავიდოდით. Je t'aurais amené au cinéma, par exemple. მაგალითად, კინოში წაგიყვანდი. Marie-Louise. Marie-Louise არის François დედა, რომელიც ამბობს. Je ne voulais pas te déranger. არ მინდოდა შენი შეწუხება. François. Mais maman, tu ne me déranges pas. მაგრამ დედა, შენ მე არ მაწუხებ. Si tu avais été à ma place, qu'est-ce que tu aurais fait? ჩემს ადგილას რომ ყოფილიყავი, რას გააკეთებდი? Marie-Louise. Je t'aurais amené au restaurant. Restaurantში წაგიყვანდი. François. Eh bien, tu vois, et ça t'aurait dérangé? Აი ხედავ, და ეს შენ შეგაწუხებდა? Marie-Louise. Non, mais pour toi, ce n'est pas pareil. Არა, მაგრამ შენთვის ეს იგივე არ არის. Ça t'aurait gâché ta journée. ეს გაგიფუჭებდა შენს დღეს. François. Si je comprends bien, devoir m'aurait gâché la journée. თუ სწორად მესმის, შენი ნახვა გამიფუჭებდა დღეს. Maman, franchement. დედა, მართლაც. Franchement, ნიშნავს მართლაც, მაგრამ ამ შემთხვევაში გამოიყენება ცხადია არა პირდაპირ გაგებით, არამედ უფრო ესე კარგი რა. En plus, si tu étais venu hier, tu aurais fait la connaissance d'Emilie. უფრო მეტიც, რომ მოსულიყავი გუშინ, შენ გაიცნობდი ემილის. Ah bon, tu étais avec Émilie? მართლა? ემილისთან ერთად იყავი? Alors tu vois bien que je t'aurais dérangé si je t'avais appelé. ხედავ? მაშ მე შენ შეგაწუხებდი, რომ შენთვის დამერეკა. Maman, tu es incorrigible. დედა, შენ ხარ გამოუსწორებელი. Je me demande si un jour j'aurai le dernier mot. მე ვეკითხები ჩემ თავს, თუ ერთხელაც იქნება მე ვიტყვი ბოლო სიტყვას. ანუ იმის თქმა სურს, რომ ისე მოხდება, როგორც ის ამბობს. Marie-Louise. Avec ton père, en tout cas, tu n'aurais pas eu le dernier mot. Ça, c'est sûr. ყოველ შემთხვევაში, შენს მამასთან ასე არ იქნებოდა. ეს ნამდვილად ასეა. À ton pauvre père, შენი საბრალო მამა. S'il avait vécu, რომ ეცოცხლა, il serait devenu un vieux monsieur insupportable, je le sais. ის გახდებოდა ერთი აუტანელი მოხუცი. მე ეს ვიცი. François. Plus insupportable que toi, maman? იმაზე აუტანელი ვიდრე შენ, დედა? Marie-Louise. Oh oui. Კი. En plus, il aurait râlé tout le temps. უფრო მეტიც ის იწუწუნებდა, უკმაყოფილო იქნებოდა მუდამ. Il t'aurait appelé 5 fois par jour, lui.
ის 5 ჯერ დაგირეკავდა დღეში. François. Il y aurait peut-être un juste milieu à trouver, non? იქნება ოქროს შუალედი უნდა ვიპოვოთ. ანუ მამასა და შენს შორის. J'aurais pu l'inviter. შემეძლო დამეპატიჟა. Benoît. Benoît ambops. Ce n'est pas facile que je suis bête. Ce n'est pas possible, que je suis bête. Es შეუძლებელია რაოდენ სულელი ვარ. J'aurais pu inviter Louise à déjeuner aujourd'hui. შემეძლო დამეპატიჟა ლუიზა, რომ სადილი ჩვენთან ერთად მიერთმია. უბრალოდ უბრალოდ წერია დამეპატიჟა ლუიზა სადილზე. Et je ne l'ai pas fait. და მე ეს არ გავაკეთე. Philippe პასუხობს. Tu aurais même pu l'inviter à dîner. შეგეძლო თუნდაც ვახშამზე დაგეპატიჟა. Benoît. Tu crois qu'elle aurait accepté? შენი აზრით ის დათანხმდებოდა? Mon cher Benoît. Ჩემო ძვირფასო Benoît. Depuis longtemps, tu aurais dû suivre une thérapie pour soigner ta timidité. ჩემო ძვირფასო Benoît. რამდენი ხანია რომ შენ უნდა ჩაგეტარებინა თერაპია ფსიქოლოგთან, რომ გამოგესწორებინა შენი სიმორცხვე. Soigner ნიშნავს კურნალობას და la timidité არის სიმორცხვე. Benoît, je sais bien que je suis trop timide. Ვიცი რომ ძალიან მორცხვი ვარ. Mais si j'avais été seule avec elle, მაგრამ რომ ყოფილიყავი მასთან ერთად მარტო, je crois que j'aurais eu le courage de lui parler. მჯერა რომ მექნებოდა იმის გამბედაობა, რომ მასთან მესაუბრა. Je l'aurais invité. Je t'assure. მე მას დავპატიჟებდი, გარწმუნებ. Philippe. Oui, si tu avais su, si tu avais été seul, si une voiture n'était pas passée dans la rue, Philippe ambops. კი, რომ გწოდნოდა, მარტო რომ ყოფილიყავი, ქუჩაში რომ მანქანას გაევლო, si tu avais été quelqu'un d'autre, სხვა რომ ყოფილიყავი, si Louise avait porté un pantalon vert, Louise რომ სწმოდა მწვანე შარვალი, si elle n'avait pas sorti son téléphone mobile, მობილური რომ არ აეღო ხელში, c'est certain, tu l'aurais invité. Et sans hésiter. ეს ჭეშმარიტია რომ შენ მას დაპატიჟებდი ყოყმანის გარეშე. Benoît, tu es dur. ძალიან მკაცრად მსჯი. Alors. ნახოთ რა არის შემდეგ. Utilisation. როგორ გამოიყენება ეს ჩვენი conditionnel passé. Demande très polie. ანუ გამოიყენება რათა ვინმეს რამეს თხოვოთ ძალიან თავაზიანად. Vous n'auriez pas vu mon chien? ჩემი ძაღლი ხომ არ დაგინახავთ? Vous n'auriez pas trouvé un portefeuille par hasard? შემთხვევით ხომ არ გიპოვნიათ საფულე? J'aurais souhaité rencontrer le maire de la ville. სურს რომ შევხვდე ქალაქის მერს. ყველა ეს ფრაზა არის წარმოთქმული დიდი თავაზიანობით და თანამოსაუბრის ყოველგვარი დავალდებულების გარეშე. შემდეგ. Souhait. Surwili. De façon paradoxale, on peut utiliser le conditionnel passé pour exprimer un souhait dans le présent. ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ conditionnel passé, რათა გამოვხატოთ სურვილი, ანუ რაიმეს რომ ვუსურვებთ ადამიანს აწმყოში. Cette structure est à mettre en relation avec la demande très polie. ეს წყობა უნდა
ერწყმოდეს იყოს შეთანხმებული ძალიან თავაზიან მოთხოვნასთან. En voisant que l'on rencontre. მივმართავთ მეზობელს, რომელსაც შევხვდით. J'aurais voulu vous demander un renseignement. ვისურვებდი თქვენთვის მეთხოვა ახსნა განმარტება, ანუ რაღაც ინფორმაცია, რაღაცაზე დახმარება ინფორმაციის სახით. Le matin, à propos du soir même. დილით საღამოს შესახებ, ანუ იმავე დღის საღამოს შესახებ, რომელიც მოდის. Je saurais bien aller au cinéma. Სიამოვნებით წავიდოდი კინოში. ანუ ეს არის სურვილი, რომ ამ ადამიანს სურს წავიდეს კინოში. Reproche, blâme. ეს არის საყვედური დადანაშაულება. La plupart du temps, on utilise les verbes pouvoir, devoir, faire mieux. უმეტეს შემთხვევაში ვიყენებთ შემდეგ ზმნებს. Pouvoir, შეძლება, devoir, დავალება, ანუ მე უნდა გავაკეთო და faire mieux, უკეთესად გაკეთება. T'aurais pu me téléphoner. შეგეძლო ჩემთვის დაგერეკა. Elle n'aurait pas dû l'inviter. Mas is არ უნდა დაეპატიჟა. Il aurait mieux faire de déménager. უკეთესი იქნებოდა, რომ გადაცხოვრებულიყო. ესე იგი, ლურჯ ჩარჩოში წერია. Il n'y a pas de différence grammaticale entre le reproche et le regret. ესე იგი, გრამატიკული სხვაობა არ არის საყვედურსა და სინანულს შორის. La personne concernée est différente et c'est surtout l'intonation qui change. ანუ იმისათვის რომ განვასხვაოთ სინანული თუ საყვედური, ამისათვის მხოლოდ და მხოლოდ უნდა გავამახვილოთ ყურადღება ინტონაციაზე. შემდეგ, regret არის სინანული. Là aussi, les verbes devoir et pouvoir sont les plus fréquents. აქაც ყველაზე ხშირად გამოიყენება ზმნები დავალება და შეძლება. J'aurais dû partir plus tôt. უნდა წავსულიყავი უფრო ადრე. Nous aurions pu lui proposer de venir. ჩვენ შეგვეძლო მისთვის შეგვეთავაზებინა რომ მოსულიყო. და ბოლოს, je n'aurais jamais dû lui raconter toute cette histoire. არასოდეს არ უნდა მომეყოლა მისთვის მთელი ეს ისტორია. შემდეგი გამოყენების ფორმა. Hypothèse irréelle dans le passé. როდესაც გსურს გამოვხატოთ ჰიპოთეზა არარეალური, რომელიც მოხდა წარსულში. და გამოიყენება თუ ფორმით, მაგალითად si, ანუ თუ, plus que parfait და პირველი ზმნა და მეორე ზმნა იქნება conditionnel passé-ში. მაგალითად, s'il était parti plus tôt, il ne serait pas arrivé en retard à son rendez-vous. ის რომ წასულიყო უფრო ადრე, ის არ დააგვიანებდა თავის შეხვედრაზე. ესე იგი, რატომ არის ეს ჰიპოთეზა არარეალური? იმიტომ რომ ეს ადამიანი უკვე წავიდა გვიან და შესაბამისად უკვე დააგვიანდა. ანუ ვეხარაზოდეს ვერ მოხდება ისე რომ მან ამ მოცემულ შეხვედრაზე არ დააგვიანოს. შესაბამისად გამოვიყენებთ ზმნის უღლების ამ ორ ფორმას, plus que parfait, რომელიც იუღლება დამხმარე ზმნა ამ პარფეში და საუღლებელი ზმნის პარტიციპასე და ჩვენი კონდიციონერ პასე, რომელიც უღლებაც წინა რამოდენიმე თავში კარგად შევითვისეთ. Mais il n'est pas parti tôt et il est arrivé en retard. ანუ ფრჩხილებში წერია, მაგრამ ის არ წავიდა ადრე და შესაბამისად ის მივიდა დაგვიანებით. შემდეგ, si j'avais su, je ne serais pas allé voir ce film. რომ ცოდნოდა, არ წავიდოდი ამ ფილმის სანახავად. და nous
aurions déménagé si nous avions pu. ჩვენ გადავცხოვრდებოდით, რომ შეგვეძლოს. ესე იგი, ვიცოდეთ, რომ წესი არის si, ანუ თუ plus რომელიმე ზმნა, რომელიმე ფორმაში, მაგალითად ჩვენ ამ შემთხვევაში არის plus que parfait, მაგრამ ასევე შეიძლება იყოს présent და წინადადების შუაში დავწერთ თუ ბოლოში ამ თუს, ანუ sis, აუცილებლად მას უნდა მოყვებოდეს ის ზმნის ფორმა, უღლების ის ფორმა, რომელიც მას მოყვება. ესე იგი, თუ გავუგებრებთ თქვი, გავიმეორებ. შეგვიძლია ჯერ ვთქვათ ერთი უღლების ფორმა ზმნის და მე მეორის, ანუ ადგილები გადაუნაცვლოთ plus que parfait და conditionnel passés და ამ შემთხვევაში მას უნდა მოყვებოდეს si. თუქ ანუ თუ sis გადავიტანთ, თუს გადავიტანთ წინადადების შუაში უნდა მივაყოლოთ საუღლებელი ზმნაც. ანუ მაგალითად შენ რომ ადრე მოსულიყავი, მე არ დავაგვიანებდი. არა, ეს არის კარგი მაგალითი, იმიტომ რომ თუ არ გვაქვს. თუ შენ შეჭამ კარგად, სასეირნოდ წავალთ. და სასეირნოდ წავალთ, თუ შენ შეჭამ კარგად. ანუ თუს თუ ჩავწერთ წინადადების შუაში, ასევე გადაგვაქვს ზმნა, რომელიც მას მოყვება. მოკლედ რომ ჩამოვაყალიბოთ ეს წესი, sis, ანუ თუს ყოველთვის მოყვება უღლების ის ფორმა, რომელიც მოცემული გვაქვს წესში. ანუ sis ყოველთვის უნდა მოყვებოდეს am plus que parfait, ან présent, ან ასე შემდეგ. გაგვიგრძელდა სიტყვა. შემდეგი შემთხვევა, რა შემთხვევაშიც გამოიყენება conditionnel passé. Information non confirmée. არა დადასტურებული ინფორმაცია, დაუდასტურებელი ინფორმაცია. Le ministre a rencontré les syndicats. Ministri შეხვდა სინდიკატებს. C'est certain. ეს, ანუ ministri შეხვდა სინდიკატებს, ზუსტად ვიცით. და ნახეთ. Le ministre aurait rencontré les syndicats. Ministri მგონი რომ შეხვდა სინდიკატებს. ანუ ეს ინფორმაცია არ არის დადასტურებული. On me l'a dit, მითხრეს, mais ce n'est pas confirmé officiellement. მაგრამ ეს არ არის ოფიციალურად დადასტურებული. და discours en direct. და არაპირდაპირი საუბარი. ამას ვიხილავთ 26 თავში. გადავიდეთ სავარჯიშოების ნაწილზე, მე-19 თავის და ნახოთ რა ხდება პირველ სავარჯიშოში. Compléter au conditionnel passé selon l'exemple. ესე იგი, უნდა შევავსოთ ეს გამოტოვებული ადგილები, უნდა ვაუღლოთ ზმნები conditionnel passé-ში, ისევე როგორც არის ჩვენს მაგალითში. Si j'avais pu, რომ შემძლებოდა, je serais allé au cinéma. წავიდოდი კინოში. ძალიან ადვილია, თქვენი რაც შეძლებთ დარწმუნებული ვარ, ნახოთ რაიმე უცხო სიტყვა. Fatigué, როგორც ვიცით, არის დაღლილი, se reposer, დასვენება. En avance არის წინასწარ. Avoir le temps d'acheter des fleurs. დროის ქონა იმისაც, რომ ვიყიდოთ ყვავილები. Manger moins არის ნაკლები ჭამა. Être malade, ne pas être malade, ავადყოფნა და ავად არ ყოფნა. Prendre l'avion, თვითმფრინავით გამგზავრება. En pleine forme, როდესაც ვართ ძალიან კარგ ფორმაში, ფიზიკურად. Un empêchement არის ხელის შემშლელი ფაქტორი. Prévenir არის გაფრთხილება. Le séjour, ანუ მოგზაურობა, ვთქვათ, en séjour en Géorgie არის საქართველოში, როდესაც რჩებით. La forêt, როგორც ვიცით, არის დღე და se promener არის სეირნობა. მეორე სავარჯიშოში უნდა შევავსოთ
მოცემული ზმნები ან plus que parfait-ში, ან კონდიციონერ პასეში. ამას ჩვენ ვწყვეტთ იმის, ანუ საჭიროების მიხედვით. Apporter du champagne. შამპანურის მოტანა. Accepter ce poste. დათანხმდე ამ სამსახურს. Ne pas vouloir devenir chirurgien. არ სურს გახდეს ქირურგი. Oui, certainement ნიშნავს მეექვსეში. Diyach ნამდვილად. Faire cette expérience. Am გამოცდილების მიღება. Si longtemps, assez ხანგრძლივად და se dépêcher დაჩქარება. მესამე სავარჯიშოში უნდა დავწეროთ ფრაზა, რომელიც იქნება კონდიციონელ პასეში. თარგმნავთ აქაც უცხო სიტყვები. Directeur de l'entreprise, compagnie directori. Vous désirez, g'surt, des lunettes satoilées, prendre un apéritif. ანუ სანამ შევჭამთ იქამდე დალევა ცოტა და ძალიან ცოტა მირთმევა თავის შეგრძევი საკვებით, მაგალითად თხილი ან პატარა ბუტერბროდები. Inviter ნიშნავს მოპატიჟებას. Regretter, როგორც ნახეთ, არის სინანული. Reprocher არის საყვედური. ასე თქვათ, რომ წამოაძახებ ვინმეს, მაგრამ ვსდიღობი ის ფარგლებში. Offrir un cadeau არის საჩუქრის ჩუქება. Un cadeau qui ne convenait pas. საჩუქარი, რომელიც არ მოსწონდა. დღეისათვის დავასრულოთ. იმედი მაქვს, რომ თქვენ მოგეწონათ ეს ვიდეო. თუ ასე მოიწონეთ და გამოიწერეთ არხი, რათა დარჩეთ ხაზზე და ახალი ვიდეო როდესაც დაიდება, მაშინვე ნახოთ. ყველას გისურვებთ წარმატებებს და შევხვდებით ძალიან მალე.